პრემიერი მაეცკი ტიშო მოგესალმებით კაპიტანზე, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით პირველ რიგში დღეს რო გაიხსნა იმ მაგისტრალზე ვისაუბროთ, იმ პროექტზე ვისაუბროთ, აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალზე ერთ-ერთი მონაკვეთი, ჯაპანა ლანჩხუთის მონაკვეთი. რა დატვირთვა აქვს ამ მონაკვეთს საერთო მაგისტრალის სურათში, ეს რო გითხრათ პირველ რიგში? მადლობა კიდევ ერთხელ დაინტერესებისთვის. მნიშვნელოვანია ჩვენთვის თითოეული დამატებითი მონაკვეთის მიერთება, გახსნა მთლიანობაში აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალზე. ეს არის 14 კილომეტრიანი მონაკვეთი და მიხედვით იმისა, რომ შეიძლება 14 კილომეტრი არ ჟღერს ძალიან ისეთ მნიშვნელოვნად, მაგრამ ეს არის დაახლოებით 30% დროის შემცირება, დაზოგვა იმ მონაკვეთზე, სადაც მანამდე ჩვენ ჯაპანიდან ლანჩხუთამდე გადავაადგილდებოდით, დაახლოებით 6 სოფლის გავლა გვიწევდა, იყო ყველაზე დატვირთული მონაკვეთი და ეხლა უკვე არის შესაძლებელი სრულით ავტობანით, ანუ საერთაშორისო ავტომაგისტრალით სტანდარტით გადაადგილება. მნიშვნელოვანი ეს მაგისტრალიც, ეს მონაკვეთი არის იმ თვალსაზრისით, რომ როგორც დროის ეკონომიას გვაძლევს, რა თქმა უნდა, სხვა უსაფრთხოების სტანდარტია, როდესაც მოსახლეობაზე ხდება როგორც სატვირთო ნაკადების გავლა, ასევე დამსვენებლების, მათ შორის შავ ზღვის სანაპიროზე, განსაკუთრებით ამ სეზონზე გადაადგილება, ბუნებრივია ყოველს გვესმის, რომ ეს არ არის მხოლოდ დისკომფორტი, არამედ უსაფრთხოების სულ სხვა ამ შემთხვევაში სტანდარტი. თუმცა მე აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს ერთ-ერთი ეტაპი, რა თქმა უნდა, ამ გზის მშენებლობისაც, ამ ტრედი ეგრიგოლეთი, როგორც იცით, მთლიანობაში 4 ლოტიდან შედგება. ეს ცოტა რთული მონაკვეთია, ხო? 2017 წელს უნდა დასრულებული. ეს საერთოდ აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე რთული გზა, რომელიც ქონდა. 2020 წელი, 2017 წელს უნდა მიმდინარეობს პირველ და მეოთხე ლოტზე აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, იცით, რომ გეოლოგიური პრობლემები იყო და ჯდენა ხდებოდა ამ გზის, ბევრი სიუჟეტიც იყო ამ თემასთან დაკავშირებით. აი, სწორედ ამ გზაზე ჩვენ გავხსენით ახლა ეს 14 კილომეტრიანი მონაკვეთი. ამ მონაკვეთზე ყველა ეს პრობლემა არის აღმოფხვრილი, რომელიც არსებობდა და რაც შეეხება დანარჩენ მონაკვეთებს, პირველ და მეოთხე მონაკვეთზე აქტიური მუშაობაა და ჩვენ უკვე გაისად გავხსნით ამ კიდევ დამატებით ორ მონაკვეთს და მესამე მონაკვეთზე ახლა არის სატენდერო პროცედურები. თუმცა ეს გზაც, სამტრედი გრიგოლეთიც არის მთლიანად ჩვენი აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალის ნაწილი. როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩვენ საზღვრებს შორის კავშირზე, საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოსა გამავალი მაგისტრალები არის მხოლოდ არამხოლოდ თბილისიდან ბათუმამდე, კითხვა არის ხოლმე, რომ თბილისიდან ბათუმში როდის ჩავალთ ხოლმე? ჩემ შემდეგ კითხვაც ამას გვქონდეს ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენი პასუხია ხოლმე, რომ ეს არ არის მხოლოდ თბილისიდან ბათუმამდე გზა, რა თქმა უნდა, არამედ ეს არის გზა, რომელიც გადის საერთაშორისო მაგისტრალის ნაწილი, რომელიც ევროპას აკავშირებს აზიასთან და აზიას შესაბამისად ევროპასთან, დიდ საერთაშორისო. ეს უფრო გლობალური ნაწილი, ამაზეც მაქვს კითხვა აუცილებლად ეკონომიკის ჭრილში, ოღონდ რადგან ჩვენ ესე ვთქვა, პირველ რიგში მაინც საკუთარ თავზე ფიქრობთ, კომფორტზე ფიქრობთ, მოქალაქეები პირველ რიგში გვაინტერესებთ რამდენად სწრაფად დავფარავთ მანძილს თბილისიდან დასავლეთს მიმართულებით. აი, რიკოთის ნაწილთან დაკავშირებით რაიმე ცვლილებები ხო არ შედის? ეს ყველას, მე მგონი, ყველას აინტერესებს რიკოთი, იმიტომ რომ ყველაზე პრობლემატური არის ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ადგილი, ყველაზე საინტერესო და ყველაზე მასშტაბური მშენებლობა, რაც კი ახლა საგზაო მაგისტრალებში მიმდინარეობს და რიკოთზე ძალიან აქტიურად მუშაობთ. ის ორი კონტრაქტორი კომპანია, რომელიც COVID-ის პანდემიამდე იყო ჩამოსული, ადგილზე იყო და მუშაობენ ძალიან აქტიურად და თუ თქვენ იყავით ბოლო პერიოდში რიკოთზე, აი თვალნათლივ ჩანს რამდენად აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. შესაბამისად, ჩვენ რიკოთის მონაკვეთთან დაკავშირებით დაახლოებით 22 წელს გეგმავთ ამ მონაკვეთების გახსნას. ორ მონაკვეთზე, დანარჩენ ორ მონაკვეთზე ჩვენ არსებული კომპანიები ასევე წინასამობილიზაციო მოსამზადებელ სამუშაოებს აწარმოებენ, რაც ასევე უკვე თვალნათლივ ჩანს და მას შემდეგ, რაც შეძლებენ თავის ინჟინერ საინჟინრო ტექნიკურ პერსონალის ჩამოყვანას, მას შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს სამუშაოები კიდევ უფრო აქტიური გახდება. მთლიანობაში თქვენი კითხვა იყო, რომ როდის შევძლებთ ბევრად უფრო სტრაფად გადაადგილებას თბილისიდან ბათუმში. როგორც იცით, ჩვენ წელს მართლა რეკორდული წელი გვაქვს. 19 კილომეტრი ჩვენ გავხსენით, ეს არის ახალი ორზოლიანი დამატებითი ორიზოლი ქუთაისის შემოვლით გზაზე, რაც ასევე ძალიან დიდი პრობლემა იყო ავტოავარიების თვალსაზრისითაც, ისევ მოძრაობის დროიდან გამომდინარე და ეს მონაკვეთი არის უკვე გახსნილი. ეს 14 კილომეტრიანი მონაკვეთი ჯაპანიდან ლაჩხუთამდე ასევე დამატებითი კომფორტის ზონა ამ აღმოსავლეთ-დასავლეთის ტრასის მიმართულებით და ასევე იცით, რომ ჩვენ ზაფხულში, ასევე ზაფხულის ბოლოსკენ გეგმავთ, რომ გავხსნათ ხაშურის შემოვლითი გზა. ეს მნიშვნელოვნად დროს დავზოგავთ, მე ხარ რომ დავიწერთ თბილისის და ბათუმის მიმართულებით, ესე იგი ძალიან მნიშვნელოვნად გარდაიცვალა, უსაფრთხო იქნება. დაახლოებით 1 საათს ყველაზე ცოტა, ეს არის სტანდარტული
გადაადგილების სიჩქარეებით, მაგრამ თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, თუ სინამდვილეში რამდენი დრო გჭირდება, რომ ხაშურზე გავიაროთ და სხვა ასე დასახლებულ პუნქტებზე, ყველანი ვნახავთ, რომ ბევრად უფრო მეტ დროს დავზოგავთ. ეს არის 70 კილომეტრი. მინდა აღნიშნო, რომ ამ მოცულობის ახალი მაგისტრალების მშენებლობა ჯერ ამ ქვეყანაში არ ქონია. შედარებისთვის რიცხვები რო გითხრათ, 2012 წლამდე 8 წლის განმავლობაში სულ გაიხსნა აშენდა 68 კილომეტრი ახალი გზა. ჩვენ წელს მხოლოდ ერთ წელიწადში ვახერხებთ, რომ 70 კილომეტრი შევმატოთ საერთაშორისო ავტომაგისტრალების ნაწილში და შესაბამისად ეს უკვე სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, როდესაც თვალნათლივ შესამჩნევი შედეგი იქნება მთელი იმ ინფრასტრუქტურულ სამუშაოების ნაწილში, რასაც ჩვენ ანუ ესე რომ ვთქვათ 2022 წლისთვის ჩვენ მაქსიმალურად სწრაფად ჩავალთ 22 წლისთვის ჩვენ გვექნება დასრულებული პრაქტიკულად ყველა მონაკვეთი აღმოსავლეთ დასავლეთის ნაწილში და რჩება დაახლოებით მცირე მონაკვეთები, ეს შეეხება წითელ ხიდს, თბილისი და წითელი ხიდის დამაკავშირებელი მონაკვეთები და ასევე კიდევ ბათუმიდან სარფამდე გზა გვექნება ალბათ 2023 წლისთვის, უნდა ვივარაუდოთ, მაგრამ კარგი, ახლა ჩვენი მონაკვეთები არის პრაქტიკულად ყველაფერი 22. მაგისტრალი მხოლოდ კომფორტული გადაადგილება და დროის დაზოგვა არ არის, აი ახლა მაგისტრალის როლი ქვეყნის ეკონომიკაში, აი ამაზეც რო გითხრათ, რა წილი აქვს მას? პირდაპირ რიცხვებში ალბათ გამიჭირდება იმის თქმა, იმიტომ რომ როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ ამ მაგისტრალებზე, პირველი ეს არის ჩვენი გამტარუნარიანობის გაზრდა, იმ საერთაშორისო დიდ საერთაშორისო პარტნიორებს შორის ვაჭრობის ხელშეწყობა, თუმცა ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა უშუალოდ ის, თუ რა რაოდენობის მანქანა გაივლის ჩვენ მაგისტრალებზე, არამედ თუ რა შედეგი აქვს ამას ჩვენ ეკონომიკის განვითარებაზე უშუალოდ. ხო, როდესაც ასეთი ტიპის სამუშაოებს აუბრობთ, ელემენტარულად სამუშაოებზე რო ვისაუბროთ, ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ჩვენ საერთაშორისო მაგისტრალების მშენებლობაზე მხოლოდ რიკოდზე მუშაობს 5000 ადამიანი. შესაბამისად ეს არის ძირითადად 70% ამ ხალხის არის საქართველოს მოქალაქეები, ანუ სანამ ეს გზა გაიხსნება, მანამდეც კი შეაქვს უკვე ამ შენებლობას ძალიან დიდი წვლილი ჩვენი ეკონომიკის განვითარებაში. გარდა ამისა, ასევე ჩვენ გვაქვს ასევე დასაქმების გარდა და კომპანიების მუშაობის გარდა ირიბი ეფექტი, იმიტომ რომ როდესაც საგზაო სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს, აუცილებლად ამ პროცესში ხდება ნაკეთობების დამზადება, ხიდების, მის რკინა კონსტრუქციების დამზადება და ამ თვალსაზრისით ასევე ძალიან მალე ზაფხულში ასევე ვიცი რომ გაფართოვდება ერთ-ერთი, ანუ ფართოვდება ამჟამად და დასრულდება შენებლობა ქარხნის, რომელიც ერთ-ერთი ჩინური კომპანიის დაკვეთით საქართველოს ში დაამზადებს ლითონის კონსტრუქციებს რიკოთის გზისთვის. ეს არის მაგალითები იმისა, თუ რა გავლენას ახდენს ასეთი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები ეკონომიკაზე. თუმცა მას შემდეგ, რაც ეს გზები დამთავრდება, ბუნებრივია, როდესაც უკვე გამტარუნარიანობა გაიზრდება, ამ შემთხვევაში უკვე ლოგისტიკური ბიზნესი ძალიან აქტიურად ვითარდება. ეს არის მანქანების, ვთქვათ, მომსახურების სერვისი, არის მათ შორის გადატვირთვის და დატვირთვის ოპერაციები, სასაწყობო მეურნეობები და რა თქმა უნდა წარმოებები, იმიტომ რომ როდესაც საგზაო ინფრასტრუქტურა არის განვითარებული, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები გვაქვს რეგიონის ყველა ქვეყანასთან და ევროკავშირთან და აზიასთან, ბუნებრივია მაშინ ძალიან საინტერესო ხდება საქართველოში წარმოების გადმოტანა, საქართველოში წარმოება და მერე უკვე აი ამ საერთაშორისო მაგისტრალებით მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში გადაადგილება. პანდემიის პირობებში ლამის ერთადერთი სფერო იყო, რომელსაც არ შეეხო, ხო, ესე რომ ვთქვათ, შეჩერება, თქვა რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არ შეფერხდება და ის გააგრძელებს მუშაობს. აი დღეს უკვე პოსტპანდემიურ პერიოდში, მართალია პანდემია ჯერ კიდევ არის, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში გარკვეული რეგულაციები უკვე მოიხსნა. რა შეგვიძლია ვთქვათ ამ გადაწყვეტილების სარგებლიანობის შესახებ, ეფექტის შესახებ? დღეს რა შედეგი გვაქვს? მაგალითად, თუნდაც ის არის ეფექტი, რაც შევძელით უკვე, რომ დღეს რაც გაიხსნა, ხო? ანუ 33 დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტზე, რომელიც არის აი ასეთი სახის საერთაშორისო მაგისტრალების მონაკვეთების მშენებლობა, სადაც ხდებოდა საერთაშორისო დონორების დაფინანსებით საერთაშორისო კომპანიების მიერ სამუშაოების შესრულება, ყველა ამ პროექტზე სამუშაოები მიმდინარეობდა მიუხედავად საგანგებო ვითარებისა, მიუხედავად კარანტინებისა და შედეგი არის სწორედ ის, რომ ეს პროექტები არ გაჩერებულა, ადამიანები, რომლებიც ამ პროექტებზე მუშაობდნენ, 3000 ადამიანზე მეტი, 3000-ს კაცზე მეტი მუშაობდა ამ პროექტებზე და შესაბამისად მათაც ჰქონდა ჩემოსავალი
მიღებული, ჩვენ შეგვეძლო რომ ისარგებელი მიგვეღო დროულად, რისთვისაც რა თქმა უნდა სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწია გარკვეული სამუშაოების შეჩერება. აი, სწორედ ამ პროექტებში გარკვეულ ბიუჯეტს დანაკლისი ქონდა, ანუ ვთქვა, შეზღუდვა მოხდა. ისიც სამწუხაროდ ანტიკრიზისული ბიუჯეტის ფარგლებში ჩვენს მოგვიწია. კი, აი, რა შეიცვალა ახლა უკვე, აი, მეორე, ესე ვთქვა, არაძირითად პროექტებზე, იმ ძირითად პროექტებზე, რომელსაც ჩვენ ახლა საუბრობდით და რომლის გახსნაც ვიხილეთ დღეს. არამედ იმ პროექტებზე, რომელიც არ არის, ესე ვთქვა, პირველი ხაზის პროექტები. დე, ძირითადად შეიცვალა ის, რომ ცოტა მოგვიანებით მოგვიწევს ამ პროექტების დასრულება, რომელიც იყო გათვალისწინებული. ჩვენ პროექტებისთვის არ გადაგვიხედავს, ანუ თუ ჩვენ პროექტი ქონდა დაგეგმილი, ჩვენ ავის პროექტი მთლიანობაში არ შეგვიჩერებია. მაგრამ ის უბრალოდ გადავადდა, ვინაიდან 2-3 თვის განმავლობაში კონტრაქტორი სადღაც გარკვეულ მონაკვეთებზე ვერ მუშაობდა ფიზიკურად, იმიტომ რომ ისევ ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენც მივიჩნიეთ, რომ უფრო უსაფრთხო იქნებოდა მათი გაჩერება, შესაბამისად ეს პროექტები უბრალოდ 2-3 თვის შესაბამისი ვადით გადაიწევს. მაგრამ მე იმის აღნიშვნა მინდა, რომ მიუხედავად საგანგებო ვითარებისა და იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან ბევრ პროექტზე ძალიან კარგი ტემპი იყო აღებული წლიდან და თვითონ წლის დასაწყისშივე, ანუ პირველ კვარტალში, ჩვენ 6 თვის მონაცემებით გვაქვს შესრულებული უკვე ბიუჯეტის 46%. 829 მილიონი ლარის ინვესტიცია განვახორციელეთ ჩვენ 6 თვის განმავლობაში კოვიდის მიუხედავად და ეს წინა წელთან შედარებით, რომელიც ასევე რეკორდული წელი ქონდა ინვესტიციების თვალსაზრისით, წინა წელთან შედარებით 23% მეტია, ვიდრე ჩვენ. ანუ პანდემიამ, ასე რომ ვთქვა, თქვენ მნიშვნელოვნად არ დაგაზარალეთ. თუ პანდემია რომ არ ყოფილიყო, ჩვენ გვექნებოდა კიდევ უფრო მეტი განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტი დღეისთვის. სამწუხაროდ ეს არის გავლენა, რომელიც პანდემიამ ჩვენზეც იქონია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ თავიდანვე ქონდა ძალიან აქტიური კომუნიკაცია ჩვენ კონტრაქტორებთან და შესაბამისად ასევე ერთ ამ თანამშრომლობით მოახერხეთ ის, რომ ის პროექტები გამოგვეყო, სადაც სამუშაოების შეჩერება იქნებოდა დამაზიანებელი, გამოგვეყო ეს პროექტები, სადაც შეიძლებოდა და უშუალოდ 2-3 თვით გადადება და მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ჩვენ ეხლა ვართ უკვე სრული ტემპით, ანუ სრული დატვირთვით აღდგა ყველა ჩვენი პროექტი და ძალიან დიდი გეგმები გვაქვს წლის ბოლომდე, როგორც იცით, ასევე 800 მილიონზე მეტი ლარის პროექტი ბიუჯეტი უნდა შედგეს, რო ვთქვა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა ხდება ქვეყანაში, ახლა უკვე გადავნაცვლოთ, როგორც ესე ვიცე-პრემიერს უნდა დაწესოთ კითხვა, არამხოლოდ როგორც ინფრასტრუქტურის მინისტრს. არჩევნები. თითქმის მთელი ქვეყანა გადაეწყობა ახლა ძალიან მალე საარჩევნო, წინა საარჩევნო რეჟიმზე გადავა. თქვენ თქვით, რომ ისე ვთქვათ, მნიშვნელოვანი შეფარხებას არ ელით თქვენი უწყებიდან გამომდინარე. მაგრამ ეხლა მინდა კითხოთ, ამ პერიოდში პანდემიის პირობებში ხელისუფლების ქმედებებთან დაკავშირებით, როგორც კვლევებმაც აჩვენეს, შეიძლება ენდობით, შეიძლება არენდობით, მაგრამ ამ კვლევებმა აჩვენა, რომ ხელისუფლების რეიტინგი მაღალია. სხვა პარტიებთან შედარებით მეტუმეტიც. მაგრამ არჩევნებამდე ჯერ კიდევ 3 თვეა, 3 თვე და 2 კვირა არის დარჩენილი. მოდის პოსტპანდემიური პერიოდი, შემოდგომა, ფიქრობთ, რომ გამოწვევები უფრო გაიზრდება ამ მიმართულებით ხელისუფლებისთვის? და რა მიმართულებით ფიქრობთ, რომ ეკონომიკური საკითხი ეს არის პირველი, ალბათ სოციალური პრობლემები, რომელიც გაიზრდება მოსახლეობისთვის. თქვენ რომელს მიიჩნევთ თავად ამ პრობლემას? პირველი, რომ ხელისუფლების რეიტინგი პირველ რიგში ყველაზე კარგად ჩანს არჩევნებზე, ხო? ჩვენ შეიძლება სხვადასხვა კვლევები, სხვადასხვა დროს ჩატარებული კვლევები, სხვადასხვა ორგანიზაციების მიხედვით ვენდობოდეთ ან არ ვენდობოდეთ და ძალიან ბევრი ასეთი კვლევა ვიხილეთ, რომელიც სამწუხაროდ მე არ ისახებოდა არჩევნების შედეგებზე. მაგრამ ჩვენ ეს კვლევას თქვენთვის ასარგებლო კვლევა აღმოჩნდა. ანუ მარტო კვლევაზე არ მინდა თქვა, იმის თქმა მინდა, რომ უკვე რამდენიმე არჩევნებია, რომ ჩვენ არჩევნებით ვადასტურებთ იმას, რომ ჩვენ მაღალი რეიტინგი გვაქვს. ყველა დონეზე, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე, ასევე საპარლამენტო არჩევნების დროს და იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, რომ წელსაც ჩვენი ამომრჩეველი შესაბამისად ასევე შეაფასებს იმას, თუ რას აკეთებს ქართული ოცნების ხელისუფლება ამ პერიოდის განმავლობაში, რისი გაკეთება შევძელით და რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ ის მაღალი შედეგი, რომელიც ამ შემთხვევაში ამ კვლევამ აჩვენა, იქნება და კიდევ უფრო მაღალი შედეგი გონია ჩვენ ამ შემთხვევაში, რომ გვაქვს რეალურად. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მოდით ამ იქნება ასახული უკვე უშუალოდ საარჩევნო ყუთთან. ანუ უფრო მეტი მეცელით, ვიდრე მაგალითად ამ კვლევების მიხედვით 39% მოუგროვდა ეს. არამატო ველით, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მხარდაჭერა არის უფრო მაღალი და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს უფრო მაღალი მხარდაჭერა ჩანს ყველა იმ არჩევნებზე, რომელიც რიგ არის შედა მიმდინარე არჩევნებზეც, რომელიც ჩვენ თუნდაც შარშან ქონდა
თუნდაც აკრებულოს წევრების დონეზე, ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე ჩატარებულ არჩევნებზე, იმიტომ რომ ესეც ძალიან კარგი ინდიკატორია ზოგადად ამ შემთხვევაში ხელისუფლების ადმინდობის, მაგრამ პროცესზე და ის პერიოდი და საუბრობთ, მე მინდა კითხვის მეორე ნაწილს დავუმატოთ. გამოწვევები რა თქმა უნდა არის და პირველ რიგში COVID-მა აჩვენა ის, რომ ძალიან მთელ მსოფლიოში რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ადამიანზე უარყოფითად აისახა ბუნებრივია COVID-ის აგაგებო ვითარება, ძალიან ბევრი ბიზნესის გაჩერება და ეს არ არის საქართველოსთვის გამონაკლისი. როგორც ხედავთ, ანუ უშუალოდ მთელ მსოფლიოში საერთაშორისო სავალუტო ფონდი, უშუალოდ ჩვენი დიდი პარტნიორი ქვეყნები ყველას აქვს უარყოფითი ეკონომიკური ზრდა და საკმაოდ დიდი რიცხვები და ძალიან ბევრი ძალისხმევა არის ყველა ქვეყანაში იმისთვის, რომ სხვადასხვა ამ COVID-ის პანდემიით გამოწვეული ზიანი დაუკომპენსირონ თავის მოქალაქეებს. ჩვენს და მე მგონი რომ ამ რეიტინგის მაღალი რეიტინგის და გეთახმების რა თქმა უნდა რომ ქართულ ოცნების ხელისუფლებას დღეს მაღალი რეიტინგი აქვს და ეს რეიტინგი ჩემი აზრით არის იმის ანარეკლი თუ როგორ მართავდა და როგორ მართავს დღესაც ხელისუფლება კრიზისს და მათ შორის არა მხოლოდ ეპიდემიოლოგიურ ნაწილს არამედ იმ ეკონომიკურ გამოწვევებსაც. იმიტომ რომ ასევე თქვენ იცით რომ ჩვენ საგანგებო მდგომარეობის დაწყებიდანვე დავიწყეთ დახმარების პაკეტების გაცემა უკლებრივ ყველა ჯგუფზე, რომელიც იყო უშუალოდ და ყველაზე ძალიან, ასე ვთქვათ, ყველაზე ძლიერ დაზიანებული ამ COVID-ის შედეგად და 3.5 მილიარდი ლარის დახმარების პაკეტი არის უკვე გაცემული ყველა მიმართულებით. ეს არის როგორც სოციალური დახმარებები, ასევე ბიზნესისთვის დახმარება და ბიზნესისთვის დახმარებას, რა თქმა უნდა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს საშუალებას მისცემს იმ ადამიანებს, ვინც დაკარგა შემოსავალი ან შეუმცირდა შემოსავალი, მალე აღიდგენს ამ შემოსავალს. ამ ეს თქვა ბიზნესის ამუშავების შედეგად, ხო? შესაბამისად ვფიქრობთ, რომ არჩევნებამდე მიხოთ იმისა, რომ სამი თვე გვაქვს, ან სამი თვე გვაქვს სამუშაო ძალიან ინტენსიურად და ვფიქრობთ, რომ ამ სამი თვის შემდეგადაც არჩევნო ყუთთან ჩვენ შევძლებთ დაამტკიცოთ ჩვენ ამ მრჩევლს. ბატონო, ნახოთ. მისდობას ვიმსახურებთ. ჩვენ კვლევებზე გადასმის მეორე ნაწილში გიაც აგარეშულთანაც ერთად ვისაუბრეთ, მაგრამ მე ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ. მე არ გთხოვთ ახლა კონკრეტულად იმათ დასახელებს, ვიზეც ტებს ხელისუფლება ფსონს მაჟორიტარებზე და სიაში, მაგრამ მინდა ვიკითხო, როგორც წესი წლების განმავლობაში ხელისუფლებაც მაჟორიტარებად ირჩევდა არა პოლიტიკოსებს, არამედ ავტორიტეტულ ადამიანებს. აი წელს რაზე გააკეთებს აქცენტს ხელისუფლება, ეს მაინც თუ შეგიძლიათ გითხრათ, მაჟორიტარების არჩევნებს? წელს ჩვენ გვეყოლება მაჟორიტარების სიაში პოლიტიკოსებიც, ის ადამიანები, ვისაც თქვენ იცნობთ, იქნებიან ახალი სახეებიც, მაგრამ პირველ რიგში ყველა ეს ადამიანი არის გაერთიანებული იმით, რომ ეს არის ყველა თავის საქმის პროფესიონალი, არის ის ადამიანი, ისეთი ადამიანები არიან, ვისაც აქვს სურვილი და შესაძლებლობა, პირველ რიგში ენერგია და სურვილი და საკმარისი დონის პატრიოტიზმი იმისთვის, რომ ემსახუროს თავის ქვეყანას და სწორედ ამით არის გამორჩეული ეს სია, ამიტომ მე მაინც ვთქვით, რომ ორშაბათს ჩამოყალიბებულია თუ ჯერ მაინც კიდევ დაველოდ და ჩვენ გვაქვს ორშაბათს პრეზენტაცია, ორშაბათამდე სულ რაღაც ერთი დღე რჩება და მგონი რომ დაველოდეთ ყველა ღირსეული ადამიანი იქნება ამ სიაში. ძალიან დიდი მადლობა ვიცე-პრემიერი მაიაც კიტიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, გვატოთ გადაცემაში.